რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ორწლიანი მუშაობის ანგარიში წარადგინა. ანგარიში საზოგადოებას მინისტრის პირველმა მოადგილემ გიორგი ამაშუკელმა გააცნო. მისი განცხადებით უწყება მწელს 890 მილიონი ლარის ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტები განახორციელა. ამაშუკელის ინფორმაციით 2013-2014 წლებში გაიხსნა ავტომაგისტრალის 55 კილომეტრიანი მონაკვეთი. რეაბილიტაცია ჩაუტარდა გზებს და 87 ხიდს. ასევე აშენდა 18 ახალი ხიდი. დაიწყო წყალმომარაგების ახალი პროექტების განხორციელება. რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისა და სოფლის მხარდამჭერი პროგრამის ფარგლებში 14000-ზე მეტი საშუალო და მცირე ზომის ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. Цель супрецедентно раудენობის 40 კილომეტრიანი ჩქაროსნული მაგისტრალის მონაკვეთი შევიდა ექსპლუატაციაში, თქვათ გაიხსნა მოძრაობა. ასევე ჩვენ დავიწყეთ უკვე 100 მილიონი ლარის ფარგლებში საქართველოს 24 ქალაქში წყალმომარაგების სისტემების გაუმჯობესების პროექტი და მრავალი სხვა პროექტი. რაც შეეხება ახალ მშენებლობას, ესა მაგისტრალურ მშენებლობას 40 კილომეტრზე მოხდება წლის ბოლომდე მოძრაობის გადართვა, ანუ 34-ზე ქუთაისის მონაკვეთზე უკვე გახსნილია, 5 კილომეტრი უკვე გახსნილია რუისში და 3 კილომეტრი დაემატება უახლოეს დღეებში. რაც შეეხება რეაბილიტირებულ გზებს, დაახლოებით წლის ბოლომდე საბოლოოდ 260 კილომეტრამდე გზა იქნება რეაბილიტირებული საქართველოს სხვადასხვა რეგიონში.